ინომიქავა ფეთიბებიავა და მე ნინო გოგუშვილი ტელეკომპანია იბერიოის საბავშვო პროგრამიდან პატარა ჟურნალისტები და წამყვანები. ეთერში გადაცემა თეატრალური რამპადა. დღეს გვექნება საუბარი საბავშვო თეატრზე მეორე სახლი, რომელიც მდებარეობს თბილისში, ამაშენებლის გამზირზე და ნამალ სამარში. 2012 წლის 28 დეკემბერს ამ თეატრმა კიდევ ერთი პრემია გაუჩინა თავის მაყურებელს. ეს გახლავთ საშა ბალოს სპექტაკლი „წითელ ხუდა“, რომლის რეჟისორია როლანდ ქარდავა. სპექტაკლი მუსიკალურად გააფორმა კომპოზიტორმა გიორგი ქარდავამ. მხატვარ-დეკორატორი კი არის ნათია გამსაძე. მთავარ როლებში არიან პატარა მსახიობები: ანანო კვარაცხელია წითელ ხუდა, მარიამ კვარაცხელია დედა, გიორგი აბაშიძე და ჯონი კობეშავიძე მგელი. სპექტაკლში ასევე მონაწილეობენ ანი ჩხატულია, გოგო გულბიანი, იზაკო მიხანაშვილი, რომელიც ამ სპექტაკლში მესღაბრის როლს ასრულებს და სხვები. იბერიონი და საბავშვო პროგრამები ულოცავენ მეორე სახლს ამ არშოლს და შემოქმედებით წარმატებასა და დიდ მომავალს უსურვებენ. ჩვენ კი აღარ შეგატყენთ თავს და გიჩვენებთ ნაწყვეტებს ამ პრემიერიდან. სიუჟეტი მოამზადა პატარა ჟურნალისტმა ქეთი ბებიავამ. ოპერატორს ხო ჩართოს ფილმი. აღმაშენებლის ქუჩა ნომერ 60-ში მდებარე საბავშვო თეატრ მეორე სახლში. დღეს აქ გამართა სპექტაკლის წითელ ხუდას პრემიერა. ტელეკომპანია იბერიონის საბავშვო პროგრამების რედაქცია გილოცავთ კი წარმატებებს უსურებს მთელ დას. მოდით საგრიმიოში შევიხედოთ და ინტერვიუ ვთხოვოთ პატარ მსახიობებს. მოდით საგრიმიოში. ნათია კავსაძე. ამ სპექტაკლში ვის როლს ასრულებს? მე ვარ. ელა რა იმალები, მითხარ შენი სახელი და გვარი. გიორგი აბაშიძე. განდაინტერესებს 6. როდის მოხვედი ამ თეატრში? 2 წელია დავდგა. აი დემი. რომელ სპექტაკლში მონაწილეობ? კილა ჭანჭალა, ჩექმებიანი კატა, ფისოს სახლი, წელი და ჭანჭალაში და თავლის დედოფალი და მაკანა. რომელი გმირი გიყავს? აბრაზმა. ამითხა შენი სახელი და გუნდი. ჯონი კობეშავიძე. შენ რის როლში თამაშობ? მაკანა თუნაში თავების მეკარეს. ჩიტან კონტაში მგელი. ეს ჩემი ეს წამოდო. რატკიდან დედა, დალიჯა მიწყურება, სიგათი მათი არაფერი მიკეთებია და
გამოყარება მდელკა უნდა წავიდე ავან მყოფებია მეორედა მე და საცხრობ შენებია ასე ძალიან მეთქება აი დღეს პირას მართლა მეჩქარება მდელკა უნდა წავიდე შენ მართლა კარგი და ძალიან გიგახალხე ძიგან და ანტონაცი შენ ერთ საიდუ მოსკაზი ხალ გამი და რა ბებია შენ ამას აკამოსო ჩეს მინდა როგორ არ მინდა აბა გახედი ამ ინდურებს და კრიფე ეს ჯადოს ნური მაყვალი და მე მომველი და ბებიას გაციები სულ აღარ იწამალია მარ ვაი მე რა კეთილი ყოფილი ხარ მგოლკა მე აუჩილებლა და აკნე ბერ მაყვალ და ბებიას მე ურბენინე მაი გამარჯობა შეხო დედის როლში რანდენ წელს ხარ 8 წელს რანდენ ხანია თეატრში რამდენი წელი მაგწავანს სახიობაზე ოცნება სახიობაზე ოცნებობდი ხა შემომხედე თვალებში და გამოიცანი ნამინდა. ვიცი კიდონ რომ ცემო არა. აი ეს კი ნამდვილად გამოიცანი, მაგრამ ახლა რაც მოხდა იმას უკვე აღარაფერი ეშველება. ანდი რომ მითხარი შენ დაგვაესახ. ჩვენ თეატრში რამდენიმე სპექტაკლი წარმოდგა საშუალო ყოველ წელიწადს უკვე 9 წელიწადია ჩვენ თეატრი იმსახურება თელ ქალაქის ბავშვებს ეს ჩვენ თეატრი არის შუალედური თეატრი არის მოზარდ დაყურებელთა თეატრი სადაც მოზარდი თაობა მიდის მეშვიდე როლებს და ასე შემდეგ არის თორჯინების თეატრი სადაც უპატარა ბავშვები და ჩვენი არის შუალედური მათ შორის ერთადერთი თეატრი ევროპის საქართველოში ალბათ თელ მსოფლიოში თეატრის მეგახოლა თეატრის ერთ-ერთი დამფუძნებელი ანა ჩემბურდიძის კიდევ ერთ-ერთი ბატონი ლაშა მესკი დამფუძნებელი და ჩვენ ერთად მოვაკეთეთ ეს თეატრი უკვე 9 წელს გაგდა და ყოველ ახალ წელს თამაშობ საშუალო სეიდაკი დღეს ნახეთ მედალი წითელკუდა დღეს დილას იყო ბაკნატულა და თოვლის გეგმა კიდევ ეს ერთი დოკუმენტარია 7 უბრალოდ 9 იანვრამდე გვაქვს ყოველდღე 4-5 სპექტაკლი და ესე იგი მომდევნო დღეს ახალ წელს. სულ რამდენი სპექტაკლია?
თეატრი არის 26 ოქტომბრის სპექტაკლი დღეისათვის. აქ რასაც უყურებთ, ბავშვებო, ამ თეატრში თუ რამე ნახეთ და გადაიღეთ, ყველაფერი არის 9 წლის წინ, წინა თაობამ, პირველმა თაობამ ამ თეატრისა, თავიანთ ხელებით გააკეთეს ეს ყველაფერი ბავშვებმა, თვითონ მუშაობდნენ. ეს ბავშვებში ისეთი ბავშვებიც იყვნენ, ვინც მერხებზე დაუშვათ სახელებს აწერებს, იცხო ბავშვები არიან. ისეთი ბავშვებიც იყვნენ, ხო ესეთი. მაგრამ ვინც თვითონ რაც რახან გააკეთეს ამ თეატრში, რემონტი და თვითონ გააკეთეს ყველაფერი, თვითონ ქვეას მეკრო ვინმე გააფიჭოს ამ თეატრში, ამო არ ვიცი რა ვიზავ. ესე პასუხისმგებლობა იგებს და ჩათვალისო ეს არის მაგათი სახლი. და პირველი სახლი ხოლმე სადაც თვითონ ცხოვრობენ და თვითონ ჩათვალისო ეს არის რომ მეორე სახლი და ესე დაერქვა ამ თეატრს. რამდენი წელი გამხდება ამ თეატრში ბავშვების მიერ? 5 წელი დავიღეთ ბავშვებს, 13 წელს ჩათვლი. და სასწავლო პროცესია 6 წლიანი. და შემდეგ ბავშვები მოთავრებენ, ზოგი სამსახიობოზე აბარებს, ზოგი სარეჟისოროზე, ახლა რა ბავშვი ჩასწავლოს ჩვენი სამსახიობო ფამილია. დიპლომებს სერტიფიკატებს ვაძლევ, დიპლომები მოგახსენება და შეიძლება ეს აღმოჩენილი და სერტიფიკატებს ვაძლევ, ამ 6 წლის დამთავრების შემდეგ რაღაც სერტიფიკატებს და მე თუ ბავშვი წარმატებული ბავშვია, შემდეგ თეატრი იტოვებს დაში და შემდეგ დამთავრების შემდეგაც აგრძელებენ მოღვაწეობა ჩვენთან. ქორეოგრაფი მე ყავს. ორი ქორეოგრაფი ყავს, ძალიან საინტერესო პედაგოგები არიან. ლათია სირაძე და თამონა თედიაშვილი. ვოკალის პედაგოგი ყავს. მარინა ბალამწარაშვილი, სასახლეში სასწავლო არაჩვეულების სპეციალისტია. მეტყოლებას ასწავლის ბაბუკა ბოკვერაძე. და მუშაობთ 4 რეჟისორი არის ცენტრში. ლათია კამსაძე მსახიობი ყოფილი რუსთავის თეატრის ძალიან კარგი პედაგოგი, ლაშა მისხი, ნონოსტოლის დეპარტმენტი დააგება, გიორგი ქარდავა, რომელსაც ჩემთან ერთად ეწოდეს ეს ციკლი და მე. რამეს იმას რომ თეატრი საერთოდ ბავშვების თეატრი ფიქრობენ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებ და ძალიან გვიყვარს ბავშვები რომ ვიყვარდეს ალბათ რომ ვმუშავებდით და მიხარია რომ ახალ წელს ჩვენ თეატრი ყოველთვის ძალიან ასე მრავალი სპექტაკლი ხდება და დავამატებთ იმას რომ თქვენ ეს პატარების გადაცემა გაქვთ თქვენს გადაცემას უსურვებთ წარმატებებს და ყოველდღიურად გაჩენება რეიტინგული ყავდა ძალიან ბევრი მაყურებელი და ქონდა ძალიან ბევრი და ბევრი მეგობარი. დიდი მადლობა და ტელეკომპანია ებერიონი გილოცოდა ვისტები ჩვენ ახალ წელს 2013 წელს ფასტიბენიერო. შენ და შენს მეგობრებს დიდი სიურპრიზი გელოდება და მაგავიყენოთ მაგალითად, ჩვენ და საქართველოს ფარველი. მადლობთ, რომ გიგულეთ. აღარ ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.